არ ვიცი, ეს ფხალი არის თუ არ არის ფხალი, მაგრამ ისპანეხია, ნიგვზი და ძალიან გემრიელია, ეგ ვიცი ნამდვილად. დავიწყოთ მომზადება. დაგჭირდება ნიგოზი, გადავიტანოთ ჩოპერში და დავაჩოპეროთ, რომ მივიღოთ აი ესეთ მასას. ეხა ცალკე თებრზე ჩავყაროთ წვრილად დაჭრილი ქინძი და კამა, დავუმატოთ ნიგოზი, ყველანაირი თებრში რაც ჩემ თქვენ ხედავთ, ყველაფერი არის ნეგოსი. ისპანახი უკვე მოხარშული მქონდა წინასწარ მაცივარში გაყინული. ამოვიღე, დავადნე, დავჭერი აი ესეთ ნაჭრებად, ჩავყარე წვანილთან. დავუმატე ცოტა უცხოსუნელი, ცოტა ქინძის სუნელი, დაღერღილი წიწაკა, მარილი გემოვნებით და ძმარი. ძმარის თავისთავად გემოვნებით. ეხლა ეს ყველაფერი კარგად მოურიოთ, ცოტა ხანი დავასვენოთ, გემოები რომ ჩაოჯდეს კარგად და მზად არის. აი ძალიან გემრიელი გამოვიდა დამიჯერეთ. ჭათან ერთად არის საოცრება. ეხა კი მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, მაგით ძალიან მეხმარებით, მაძლევთ სტიმულს, რომ უფრო მეტი გადავიღო.